ელიტა-ბურჯის სავარაუდოდ საქმიანობას შეწყვეტს. შედეგად 685 ადამიანი უმუშევარი დარჩება. მიზეზი კომპანიის უძრავი და მოძრავი ქონების დაყადაღებაა. ელიტა-ბურჯის დირექტორი სასამართლოს მიერ დაკისრებულ ჯარიმას უკანონო დაცხადებს და მის გადახდას არ აპირებს. შეგახსენებთ, რომ საქალაქო სასამართლომ სახელმწიფო აუდიტის ოქმის საფუძველზე კომპანიას 3 მილიონი ლარი დააჯარიმა. ნათია მოგელაძის სამსახური ელიტა-ბურჯს უკანონო ფინანსურ შემოწირულობაში ადანაშაულებს.